საჯარო სამსახურების რეფორმები და მომსახურება ამ თემაზე სემინარი თბილისში მიმდინარეობს. ღონისძიება ევროკომისიის ორგანიზებით ტარდება. შეხვედრაზე რეფორმებთან დაკავშირებული სამი თემა განიხილება: საჯარო სამსახურის ძირითადი პრინციპები, ადამიანური რესურსების მართვის ინსტრუმენტები და საჯარო სამსახურის სისტემების მართვა. სემინარი ორ დღეს გაგრძელდება. ჩვენ დღეს საზოგადოებას წარუდგინეთ საჯარო სამსახურის რეფორმის ახალი კონცეფცია, რომლის საფუძველზე საქართველოს პარლამენტს უახლოს მომავალში წარედგინება საჯარო სამსახურის შესახებ ახალი კანონი, რომლის უმთავრესი მიზანია საქართველოს შექმნას უფრო მეტად მომხმარებელზე ორიენტირებული საჯარო სამსახური და საჯარო სამსახური გახადოს უფრო მეტად ტრანსპარენტული და მოქნილი. მიზანი არის მოქალაქეზე ორიენტირებული, გამჭვირვალე და ადვილად ხელმისაწვდომი საჯარო სამსახურის განვითარება იმ კუთხით, რომ საქართველოს მოქალაქეების ცხოვრება უფრო ადვილი და მარტივი გახდეს სახელმწიფო დაწესებულებებთან მიმართებაში. ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები არის უკვე გადადგმული. ევროკავშირი მზად არის დაეხმაროს საქართველოს საჯარო სამსახურის რეფორმის გატარებაში. ასეთი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ ვაცნობთ ქართულ მხარეს დასავლეთის ქვეყნების გამოცდილებას. ეს იყო პირველი განხილვა და იგი მომავალშიც გაგრძელდება. რეფორმები აუცილებელია ძლიერი, პროფესიული და დამოუკიდებელი საჯარო სამსახურის ჩამოსაყალიბებლად. ევროკავშირი დაინტერესებულია, რომ საქართველოს საერთაშორისო სტანდარტებს შეესაბამებოდეს.